Bom, que saúde, galera. No vídeo 3 aqui, está em tanto, então, meu shift, gente, e a Ruth da Malibanca, né? Barro de anda. Porque está o modo, se você descer, está pior, com a coisa de panela e te espera, amigo. Chau, e você descer, amigo. Aqui está aqui, muki, a sua urte, que ele espera, que ele espera, e tura, e a da hora, que eu estava, se você descer, me quando dá o escapinho, bem, chama, seja, o projeto, o primo, que é o meu link. Chau, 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 I'm going to go to the next one. Ese agacha arpeli ar mak ashkar tuningebi chartulia ese serialebs o esa kisheba dan kisriales gelikoba egre isis gelikoba oi visa kisheba territoria mak archeuli ekha unakhe ese arasdos ar dagvimalia kho oi me am damvalvashi ar vitsi ra mokhteba magra dan kisheba damvalo ro ikneba eg vitsi ra ashkaret vitsi აუ იდა ანუ ესიც არის ესიც არის ანუ შენებლობაც არის ხდები ბატონო ახი რა ხდება სამივე შენებლობაზე სიო აუ ნახე ხა ები გამოკეთე სასწაული ხმებია ერთი ესეთი მესდესო მაჩი თქვენ არავის არ უნდა შენს გინდა რა ქართული არ მინდა ძმა. არა, შეიძლება ახიდეს სტოპირებს მე მომეც მაშინ. ახიდეს არ. ნუ, ხა ვიღაცა მაგარი მოქონდა შენთან მანქა და გაიგო ეს და მოატრია ლაზკა. ეძო ზაფი და კარგე. მე იყო დისტირა მეტია და ეგეთი. დაიწყე. ვიღაცა მაგარი. აი, ნარ არის. მაგარი მოასწია შენ კარებთან მოსრიალის ხა თუ გაიგე ეს არის. ეგ არის. ეგ არის. მოქონდა შენ კიდე მოასრიალი. აკეს დაიტევა. დაიტევა კი არა და აუ რა შეიძლება დამალობის ადგილია ხო ხო რა იქნება ნეტავ. ძალიან დიდი რუკა არის. ხო დავი, გაქრება მანქანები. თავი არ გაქრეს. თავი ხომ ყველაზე მეტად მაგის ინჟინერია რომ საერთოდ გაქრეს მანქანები. მიდი ეგეთი ამი არ მოხდება. აუ ძალიან ცუდი ასასვლელი გავაკეთე აქ. მაგრამ და დამისპაუნებინა. აშილება მან დასპაუნება. არჩევა უკა უბრალოდ აი აქ დავმალავ 9 მილიონ მანქანას ავისპლო. აი მის რა ადგილი ვიპოვე. კი. ის რა სიკი ადგილია? შეო მე მზადო ვარ შემორჩი? კი. აი მოდი მაშინ აი აქ აი ესე გავაკეთოთ. ო ო ო. და ხო. და მგონი ერთსაც ვერ ვიპოვით რა სიტყვია. ოო, შეიძლება, შეიძლება თავისუფლად დავიწყოთ დრო. 5 წუთი გვაქვს იმისთვის, რომ მოვძენოთ ეს მანქანები, ხა ჩვენ რა. ახლა რას ფიქრობთ? რა იქნება? მგონი 5 წუთი მომდები მარტო ერთი ადგილის დათვალიერებას რა. აუ, აქ შეგიძლო შენ მეტროში ჩაყვანე, ხო არ ჩაგიყვანია? აუ, რანაირად ხვდები ეგრევეა. ამბობნა ხოთ. აუ ეს რამხელა რუკა არის წეს ვიპოვე მანქანა. ეს შეიძლება ვიპოვოთ და შემდეგ წამდე გავაგზავნოთ ეს პროექტი, ნუ როგორია. ვიპოვე, ვიპოვე ხორღადა. სიმიკა. აქ უკვე ერთი მანქანის პოვნა, ხუთი მანქანის პოვნას უდრის. ძიო. რომელი იპოვე ეგეთი? კიბეებში რო იყო. ვაიმე, ეგ იყო ყველაზე რთული ეგ არის ფაქტი. ეგ როგორი იპოვე? აპარაკი კონ.
ანუ ეს იგი შე ყველაფერი შორს და მალე აშკარად რა, რადგანაც ეგრე ახლოს დაიწყებდა. ეს იგი შენ თვითონ. აუ, ესეც ტერიტორიის ნაწილია, სამხედრო პარკინგი წითელი? ხატოები, ის რა შემოხაზე, მეთქი რუკაზე პატარა რაღაცა ჩანს და აქ რამხელა რაღაცა. აუ, ის ნახი პარკინგს რა უკენიათ ხოლმე. ანუ შენ ყველა ახლოში დამალე მაგას იძახე? აუ ვიცი, ეგეს თუ გითხარი და რა ვიცი, მიგიყვა მარა ყველა მანქანასთან და თუ იპოვე. აუ მინა. აუ პარკინგს რა. მე და პარკინგზე დამალე საერთოდ რომ გულიოთ ვიძებ. აი ის ჯიპი მაინც იპოვე, აი ჯიპი მაინც იპოვე. ის ჯიპი? აუ ის ჯიპი რა. ოხ, ბიჭო ძალიან დიდია. საშინლად დიდია, მაგრამ ერთი რო იპო უკვე მოგებული გაქონ. აუ იქნებ ერთი მეც იპო და რაღაცა და და ბიჭო ერთი ძალიან უბურად მაგ ამანუ. ანუ ახლოში იყავ ამანუ. მაგას ფიქრობ შეიძლება ეგ იპოვოდა თუ არა და ვციო. აუ ეს მშენებლობაც იყო მაფში? ოჰო. მაგას გეუნები შენებლობად. აუ, წელს ვერ ვიპოვო ის ბიჭო, 5 წუთი გინდა პროსტო შენელო. 5 წუთი რატო მისლაში გინდა, ადგილიდან ადგილამ და მივიდე. აი, ეხა შენ აქ არა, აქ ვითომ და მამული და მამული ვითო, ვითო. ვითო მომატყუე ხა. მახსოვს რაღაცა, აუ, ესეთი ადგილი იყო. აქ რაღაცა პარკინგი ვისაც არის შესასვლელი და ეგ ნოიპოვო. ნუ ბა. ოი. აი. აი, ბა, ისე კი შენებლობა არის ცუდი. ანი ცუდი და ვითომ არის. აა. ოპა, ვიპოვე, აი მე, მეთქი ვერაცას არ ნახავ. აუ, მართლა ნუბური ეს არის ვითომ ის ნუბური რომ მოვდი ხიდის ქვეშ რაღაც. აუ, ხო, ეგი პოვე. აი მიხახნი ეს რა დამალვა არის უბრალოდ. სუ ისეთები თუ გინდათ ლაიქები გამოთ, ესეთი რთული რუკები როგანდის უმ რა. ჰარდკორ დამალვა. გონი ვერ ვიპოვე. ა ორივე მეტეგივე მანქანა ვიპოვე. ესეგივე არ არის სხვა არის. ის არ ვიცი რა არის, მაგრამ სხვა არის აშკარა. ეს რომელი მეშიდესობა არ ვიცი. კაბრიოლეტი არის ერთი რა და მეორე არა კაბრიოლეტი. გონი ის ხო ახალი კაბრიოლეტი რომ გონი გამბავი ის. მაი სამტინი წუთა ამასობაში. ამასობაში წუთი 1 წუთი და 10 წამი. წუთი და ხაშენ ეგ წუთი ხო? აკაც შეიძლება იყოს მალულობა. ო პარკინგზე ხარ დააყენე უბრალოდ. ნერა. რა? ეკიმა. ო, ეს ის ტერიტორია იყო. აი, ამ ხელა რა მეთქი ეს ბოლოა და თუ ამისი კიდე რამდენი. ეს ვერ მორჩა. გამოჯო, საკეთ გადავალ რა. აბა, შეიძლება ეს ადგილიც გქონდა, ეს მოყენებული ძალით ესეთებში აყენებს. ბოლოებში მაინც 9 მილიარდი ადგილი რო და მაინც ბოლოში რომ იყოს. ის კომე ერთ მოიხაც ახეს არ უნდა ვასახე. სახელის პირველი ასო ზ ზახიდი. აუ არა გ გეო. ქაოს. კი იორგერა გ გეო. და ამდენი წუთი დაგვ ჩა ბიჭო. აა გასულა წუთი. შეო. მორჩე. ხوار დავამატოთ ერთი წუთი. არ გაქსული ძებნი? სამ მე ჯერ არსად არ ვიყავი. აი მშენებლობა გამო მოდი გამოურიცხოთ ახლა და შენებლობაზე გაკრამალული? შენებლობა სადიძახ? აი დიდი корпуსი რო შენდება რა. შეიძლება იყოს რა ვიცი. ანუ თქვათ რა, ანუ მან და და მე გეტყვი სად არ მაქვს, შენ მითხარი მან გაქვს თუ არა? მაქვს. შენ მე არ მაქვს მან. ო და მე რა რაი ინფო. ხოდა შენ მითხარი სად არ გაქვს ახლა და მე გეტყვი სად მაქვს. ბიჭო რა ვიცი რა, როგორ გითხრა, ყველა ერთი იგივე. აი ჩვენი სპაუნის წინ რო ის არის დიდი корпуსი რა.
აი მაგ მეიზბანკი რო არის, ხო იცი? აი მანდ მაქვს. ჩემ შენებლობაში გააქვს ეს იგივე. იო. მეიზბანკი. შენებლობაში შეიძლება თუ არის, შენებლობის გარშე მოგა, ხო? ეს შენებლობა რატო გაიყვი? მსხიობი ხარ ძმა, ო. მსხიობი ვარ, აბა. აუ, ჩემ მსხიობი შენ ხარ. კაი, ერთი წუთი გვაქვს რა. ამ ახალ ინფორმაციით ასვიზავთ ნახოთ. შევავიწეროვით მაპი. ბიჭო, თან შენ ისეთი ფერი გაქვს, ზუსტად ჭდება რა ეგ. აუ, ვიცი. ხო და მაინც ვერ ეძებდა რა. შენი პრობლემაა გამოდის. შავი, შავი და შავი გაგდა. იცი, შავში და მაგარი. აგერე ვიპოვე. ზევითო ეძებდი და 12 ქვევით გაგ დამალული. იპოვე? აა, რომელი? მეიზბანკის წინ. ანუ მეიზბანკის ქვევით რა. ან მანქანა იპოვე? ხო, ხო, იპოვე. მე ქვევით არაფერი მანქანა მქონდა. ქვევით არ ქონდა დამალული? ანუ შენობის ქვევით. ოპა, იპოვე შენობის არა რა. აუ, ზუსტად ბოლოს. აი, აუ, მაინც აიმენა იმ ბატარე მინიშნივით. ანუ მეიზბანკზე ის ქონდა, შიგნით ქონდა რაღაცა შეყვანილი, ხო? ხო, და შიგნით იპოვე რა ქვევით. აბა, ნახოთ ხა ის, ყველას ადაგა გუგურა გქ. სხვაზევით გაიხედი და დაინახო. აბა, ამისავზე ვაფშე? ამ ხელაზე კისეს ვერ ვწევი. ვს დააჭირე და უყურე. მეიზბანკის თავზია? რა მეიზბანკის თავზია? შავი შენობა რო არის, შავი, შავი და შავი. სათორი. ჩემთან მოდი შენ. ვაფშე ხაერ შავედი, იქნება ის. აი, აი დავინახე. აუ, ეს მანქანა ვაფშე თუ არსებობდა, რაღაც მახსოვდა ესაო. ჩენი ეგ მანქანა სად არის? GP? ოო. აი, ჩამით მოვალა მიგიყვან იმას. მიდია. აუ, სად შემოდო ნახე? ესა შემოდო არის, ნო. ნახე, გადახ. უბრალოდ გამეხილა რა. აბა, ესეთი დამალვები, იმხელა რუკა იყო, რომ ესე დამალვებს აღარც მიფიქრია, რომ როგორი დამალვა უნდა მეძებნა, მაგაზეც ვეღარ ვიფიქე უკვე. მარტო რუკაზე ფიქრობდი, რომ დიდი არის და სად წავიდე. დავედით, მიდი. მე წავიხედო ზევით. არა, ფიახიდან მე მარტივი. ერთი ერთნაირი სტილის დამალვები ჩავატარე, უბრალოდ მარტო რუკის დიდია გამოვიყენე. აა, უცე პარკინგი ამერია და შევიყვანები და მეჩქარებოდა რა დავაყენი ავედი პიდები ოფისში, ეგა ვარიანტი. დავიდა, უნდა შევიჯიბოთ ერთმანეთს, სადა რაში წამო სუმოში შევიჯიბოთ ერთმანეთს რა. დავიდა, ესეთი მანქანები გადაწყდა ხალხ, ნუ. ეს კატეგორიიდან. ორი ცეტონი გარგინდა რა მე. გავაკეთე უკვე. მე არ გავაკეთე. მე სანამ ადგილს ვეძებდი შენ ატონინგები. აბა, ის X-ები დადოთ. მოდი, დადოთ ესეთი X-ი. მე რაღაცა გამოვარა. აი, სამი ორი ერთი, სამჩაგდებაზე. უუ, რამძიმია მართლა ეგ რა? ეკლესიას. ხოხ, დაგიჭახი და მე გადავარდი რა. ტანკია ძმაო. ხო გითხარი? დიქ და დიქ. აქეთ იყავი მაგითა მოი. აი ძო. ხო ბრო, აი სხვა სტრატეგია მომიფიქრო, დაჯახება არ გამოდის. ყველამი დავიწყეთ, დავიდა. ვა, აი გეთი მაიმუნო. ვა. აქცარ და მიტო მაიმუნებაზე გადავოჩი. ო, კიდე მაღალი მჭირდება. სადი მალე? ეს რა ვარდები? ოპა! ნახე როგორ გეძახ. ეი შენობა შენ. მაინც ვერაფერს რო ვერ მიკეთებ. აი რაღაცნაირად არ მყოფნი ზალები რა. ნახე მე იმენა გასს არ ვაჭე და უკვე ვარდები. ოპა. შენ აუ მე გადავჩივი. აი ბოლო ერთი წოდი. აი ცა. ნო, ჩიმის რა არის? რა ხედი? აი და რა გიჟობა რაღაც. დავა 1 2 3. დავი. აუ
ძამ ძიმე მანქანა. მოდი, კაი, აბა ერთი ადგილიდან დავდგით ერთი წამი მაინც. მოიცა, აბა ტანკი, ტანკთან არის იზავე. ტანკი არა, ძმო, ტანკს ვერ გაუკაჩო. ნახოთ, იქნებ გაუკაჩო. აუ, ძე ძამ ძიმე. ო, ძამ ძიმე. დავია. ხოკი ეს როი. ოფა. ვერაფერი გინდა ტანკმა. ის მე მეორე ტანკს ვერაფერს ვერ გაუკეთებს. აბა მეორე ტანკი ჩართე. მეორე ტანკი სახელი არ მოს. აუ ნუ ბიხარა. ოფა. არა, არა, ამას ვერ გაუკაჩა რა გინდა. უბრალოდ აი დაჯეხების ვარიანტია. ოი. დაჯეხება. პროსტა გიბლი დაიგა. ოი მინა რა. არა ეს ანგიჟება მანქანა აღმოჩნდა ძმაო. ოკი ტანკითა მე ბრძოლი გამოდგა რა. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში ნახვამდის. აბა